გამარჯობა, მადლობა მომწანდებისთვის. Ახლა კურს დამთავრებულებს ხოლ დარბაში. Salmebit, Agrarul Universitetis, Oriata Șimnitslis, Camoșvebis, curs dam tarebuleps. Zalien rtuli iho, es otri, vihacestis huti, an exiceli, magram echla tkuen dam tavret sau keteso universiteti kvehanashi. Amitom gilocavt. Ჩვენი უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ განათლებისთვის, არამედ ურთიერთობისთვისაც. Ვინ იცის, ალბათ თქვენს გვერდით ზის მომავალი პრემიერი, წარმატებული ბიზნესმენი ან ნობის პრემიის ლაურეატის კი. Არავინ არ იცის, რა იქნება მომავალში. Ამიტომ იმედი მაქვს, რომ ჩვენ ერთად ვიქნებით ერთი დიდი ოჯახი 5, 10, 20 წლის შემდეგაც. Ar minda sitkva gamirdzeldes, radgan ar var Steve Jobsi, arc Elon Musk-i, da samsuharot ar var Kaha Bendukidze. Magram mamam erti rčeva mokca, codna, shroma, tavisupleba. Rad sazargeblo ikneba tkveni momavali tskhovrobashits. Bevri isavlet, ishromet, da nu dai vitskhebt, darchet, tavisupali. Kidev ertkhel gilotsav. Tot
ხოთ მოგწანდეს ჩვენს პროექტორს გაბატონო მარინა გარჩევას. Მოგესალმებით. Ძვირფასო პროფესორებო, პირველ რიგში. Ძვირფასო მშობლებო და ოჯახის წევრებო, რამე თუ თქვენთვის არის ზეიმი მათ შორის. Და ძვირფასო თითქმის კურსდამთავრებულებო. Ჩვენ დღეს აღვნიშნავთ, აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ აღვნიშნოთ აგრარული უნივერსიტეტის დამთავრება 2007 წლის დამთავრება. Დღეს დიპლომი გადაეცემა 248 ბაკალავრს და მაგის უკვე. Საოცარია ციფრები ძალიან საინტერესო რაღაც აღმოჩნდა. Აგრარულში საკმაოდ რთული იყო ხოლმე ციფრების მიკვლევა, ზუსტი ციფრების მიკვლევა და დღეს როგორც იქნა მივაღწია ამას და კოლეგებს უყვებოდი, რომ ბავშვით მიხარია, რომ თითებში მაქვს ციფრები, ესე ვთქვა. Რაც აღმოჩნდა, გუშინ თავისუფალი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულ და ცერემონიალი იყო და იქ მიიღო 255 სტუდენტმა. Უცნაური დამთხვევა არის, თითქოს განსხვავებული პროცესებია განსხვავებულ გარემოებებში, მაგრამ აი ესე უცნაურად დაემთხვა ადამიანის კურსდამთავრებულების რაოდენობა. ამ 248-ში 27 მაგისტრია, რომელსაც დღეს დიპლომს გადავცემთ, დარჩენილი 191 არის ბაკალავრი, მაგრამ აქედან მხოლოდ 143 არის ისეთი ბაკალავრი, რომელიც 2013 წელს ჩააბარა და სათანადო დროში ჩაეტია, რაც ნიშნავს 4 წელს და დღეს წარმატებით წარდგება თქვენს წინაშე დიპლომით ხელში. ეს ციფრი აღმოჩნდა, რომ წარმოადგენს 2013 წელს ჩაბარებულების 40%. გუშინ თავისუფალ უნივერსიტეტში ეს ციფრი იყო 50%. ცუდია თუ კარგია? Თუ აბსოლუტურ ციფრს შევხედავთ, ალბათ დაბალი მაჩვენებელია, თუმცა ახლა რომ დავფიქრდეთ, რა პროცესი უნდა გაიარონ ამ 4 წლის განმავლობაში და რას ნიშნავს ეს პროცენტი. აღმოჩნდება, რომ პროცესი, რომელიც აქ მიმდინარეობს აგრარულ უნივერსიტეტში, არის ძალიან სერიოზული. რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა ვერ ამთავრებს, რთული პროცესია. ძალიან ბევრი რაღაც სამუშაო უნდა და შრომა გაწიო. ეს შრომაც იზომება ციფრებში და ახლობით 7000 საათი უნდა გემუშავა, გესწავლა, იცით რო კრედიტი პირდაპირ მიმულია თქვენი შრომისთვის დახარჯულ საათებს. Დაახლოებით 65 საგანი უნდა გაგეულოთ ამ ძირითად ბაკალავრებზე საუბრობ ახლა 4 წლის განმავლობაში. დაახლოებით 200 გამოცდა უნდა ჩაგებარებინათ. ეს ყველაფერი არის შრომა და დახარჯული ძალისხმევა იმაზე, რომ საბოლოოდ დღეს აქ ბრძანდებოდეთ და აიღოთ ხელში დიპლომი. რა თქმა უნდა, ეს არის მიზეზი იმისთვის, რომ ვიზე იმოთ დღევანდელი დღე და ცხადია, რომ ანუ ზეიმის საფუძველი აქვს როგორც პროფესორებს, რომელმაც თქვენთან ერთად იშრომეს იმისთვის, რომ ეს შედეგი დაედოთ, და ძალიან ბევრი ისრომეს, მინდა გითხრათ. ასევე არის ზეიმი თქვენი მშობლებისთვის, ბაბუებისთვის, ბებიებისთვის, შვილებისთვის, მეუღლეებისთვის, სხვადასხვა კატეგორია შეიძლება იყოს. რატო? იმიტომ რომ ისინი გვერდში გედგან თქვენ ეს 4 წელი, როგორც ფინანსურად, ისე მორალურად, რომ თქვენ შეძლებოდათ და იმ 40%-ში მოხვედრილიყავით დღეს ამ დარბაზში. ზეიმის კიდე მეორე მიზეზიც არსებობს. ერთის მხრივ თქვენ თითქოს დაასრულეთ სწავლა და შეიძლება ითქვას, რომ როგორც იქნა მოურჩი სწავლას და ათი იწყება, თავდავიწყებაო. ესე არ არის, ამ ცერემონიას ინგლისურად ქვია commencement, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის დაწყება და მაშინ ისმის კითხვა, რისი დაწყება არის. დაწყება არის სწავლის, ისევ სწავლის.
იმიტომ რომ ცხოვრებაში თქვენ გაცილებით მეტ სწავლობთ, ვიდრე აქ ისწავლიდით უნივერსიტეტში. Ჩვენ უბრალოდ შევეცადეთ შეგვექნათ თქვენთვის ინტელექტუალური გარემო. Ბევრი რაღაც ახალი კურიკულუმები იყო ამ 4 წელიწადში, ეს კურიკულუმები იცვლებოდა ამ პროცესის მონაწილე თქვენც იყავით, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით, იმიტომ რომ თქვენს გარეშე ჩვენ ვერ დავხვეწავდით ამ კურიკულუმებს და ვერ იქნებოდა ისეთი, რომელსაც ჩვენ დღეს ვიამაღებდით აგრარულ უნივერსიტეტში. Შევეცადეთ ყველაფერი გვექნა, სხვა მეტაფორულად რო ვთქვათ, ჩვენ ანკესი დაგაჭერინეთ ხელში, თევზი კი აწი თქვენ უნდა დაიჭიროთ. გისურვებთ ყველას, რომ ოქროს თევზი დაგეჭიროთ. Უბრალოდ ოქროს თევზი არა იმ სიზარმაცის თვალსაზრისით, რო აწი ყველან სურვილს ოქროს თევზი შეგისრულებთ, არამედ იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ მაღალი ან დიდი უკუგება ამოიღოთ იმ ინვესტიციიდან, როგორც დროით ისე ფინანსური, რომელიც დახარჯეთ ამ 4 წლის განმავლობაში. Დაგეჭიროთ წარმატება. Მადლობა. Გავერთე. Ახლა ვთხოვ პრორექტორს ნადია სამუშიას. Გამარჯობათ. მოგესალმებით ყველას. გილოცავთ აგრარული უნივერსიტეტის დამთავრებას. მე ძალიან მიყვარს აგრარული უნივერსიტეტი, არ ვარ გამონაკლისი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამ უნივერსიტეტმა შეძლო შეუძლებელი. 5 წლის წინ მე მგონი არავის მარტო კახაბენდუქიძეს ჯეროდა, რომ ეს უნივერსიტეტი გახდებოდა საუკეთესო უნივერსიტეტი. საუკეთესო თავისუფალი უნივერსიტეტის შემდეგ და ეს შესაძლებელი გახდა თქვენთან ერთად და ჩვენს ლექტორებთან, პროფესორებთან ერთად. ამიტომ მე დღეს ძალიან ამაყივარ, რომ ვდგავარ აქ თქვენთან ერთად და ვიღაცისთვის შეიძლება რაღაც შეუძლებელია, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ეს ერთად გამოგვივიდა. Მინდა მოგილოცოთ არა მხოლოდ დამთავრება, არამედ ასევე მე ვფიქრობ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ეტაპი თქვენთვის. ეს არის უკვე ის ეტაპი, როცა თქვენ უნდა იპოვოთ ის საქმიანობა, სადაც შეძლებთ საკუთარი თავის რეალიზებას. ეს ალბათ უფრო რთული და კიდევ უფრო საინტერესო გზაა. ამ გზაზე ყველა თვითონ წყვეტს რა არის მის უფრო მნიშვნელოვანი, რომ შეძლოს საკუთარი თავის უკეთ რეალიზება, საკუთარი თავის მეტად განვითარება. და მე ესე ზოგადად ვერ გირჩევთ, არ მივცემ ჩემ თავს ამის უფლებას, მაგრამ საკუთარი თავის მაგალითზე გეტყვით, რა შეიძლება იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი ამ გზაზე. პირველი ალბათ ის, რომ შეძლოთ არ შეგეშინდეთ პრობლემების და შეხედოთ პრობლემებს როგორც გამოწვევებს. ეცადოთ, რომ აქციოთ ეს გამოწვევები შესაძლებლობებად, გარდაქმნათ ისინი და გახსოვდეთ, რომ ყოველ ასეთ შემთხვევაში, როცა თქვენ ამას შეძლებთ, კიდევ უფრო ძლიერი და კონკურენტუნარიანი გახდებით. მეორე ალბათ ის არის, რომ ყველა საქმიანობაში ჩდება გარკვეული რაღაც სირთულეები და ვეცადოთ, რომ ამ სირთულეებში დავინახოთ სიმარტივე, დავშალოთ მარტივად და შემდეგ ლეგოს კონსტრუქტორივით ავაწყოთ. ნახავთ, რომ არც ისე რთული შეიძლება იყოს. და მესამე, ფაქტობრივად ეს თითქმის სამივე ერთი რაღაც წრის გარშემოა, არასდროს არ იფიქროთ, რომ აი ხა მე ყველაფერს მივაღწიე, ვარ საუკეთესო და ასე შემდეგ. როგორც კი ამას იფიქრებთ, ალბათ ვიღაც გაჯობებთ. ყოველთვის იცოდეთ, რომ რაც არ უნდა ბევრს მიაღწიოთ, წინ არის დიდი გზა, არ უნდა მოდუნდეთ, ბევრი უნდა იმუშაოთ საკუთარ თავზე, რომ მეტად განვითარდეთ და არასდროს მოძველდეთ. გილოცავთ კიდევ ერთხელ მთელი გულით წარმატებები და დარწმუნებული ვარ, კიდევ არაერთხელ გავიგონებთ თქვენს სახელს, ოღონდ უკვე სხვაგან. დიდი მადლობა. მინდა გამოვაცხადო
ბატონი ბატო ლეჟავა, რომელიც ჩვენი რექტორი, რომელიც ასევე მოგივოცავთ დამთავრებას სწავლის. Მადლობთ. Საღამოშვიდობის, ყველას მოგესალმებით. Ვეცდები, რომ დიპლომსა და თქვენ შორის რაც შეიძლება ცოტა დრო დავიკავო და ერთ-ერთი უკანასკნელი ბარიერი იყო, რომელსაც ასე ვთქვათ, ასევე წარმატებით გადალახავთ. Ისევე როგორც თქვენთვის, ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. Და როდესაც მნიშვნელოვანი დღეა, რაღაცებს ცდილობ რო ასე ვთქვათ, ცხოვრებას ან რაღაც მოვლენებს უფრო განზოგადებულად შეხედო და ორი ისტორია აქ ალბათ საინტერესო. ერთი ჩემი პირადი ისტორია, მე ამ შენობაში შემოვედი, როდესაც 7 წლის ვიყავი. მეორასი აუდიტორია როა, ეხლა დიდი აუდიტორია გვაქვს, იქ мама ჩემი იცავდა სადისერტაციო ნაშრომს და მითხრეს, რომ აი აქ ბოლოში დაჯექი და ხმა არ მოიყო და იმის მერე, ასე ვთქვათ, ის დამრჩა მეხსიერებაში ის მომენტი და ვერასდროს ის ვერ წარმოვიდგენდი, რომ იმ შენობაში, რომელსაც ესე მითხრეს, რომ ჩუმად იყავი, არის ხელი არ შეუშალო, ნუ მე ვიქნებოდი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხელისშემშელი ფაქტორი, ანუ ვისაც შეუძლია, რომ სხვებს ხელი შეუშალოს. Მაგრამ ერთმა ჩვენმა, ასე ვთქვათ, ინსტიტუტის დირექტორმა მითხრა, რომ ესე იგი დიდი მადლობა და მადლობაო და რატო მეთქი რომ ვკითხე, იმიტომ რომ ხელს არ გვიშლითო. იმიტომ რომ ნუ მაინდა-მაინც ესე იგი ხელის შემშლელი ვერ გამოვედი, თუმცა შემიძლია ამის გაკეთება. ეს ერთი ისტორია, უფრო მოკლე. მეორე ისტორია, მინდოდა რაღაცნაირად თქვენი, ასე ვთქვათ, ზეიმი რაღაცნაირად ისტორიულ კონტექსტში ჩამესვა და მე თქვა, აი მაგალითად თქვენ რომელი გამოშვება ხართ აგრარული უნივერსიტეტის და საინტერესო რაღაც დასკვნა გავაკეთე ჩემთვის, რომ აგრარული უნივერსიტეტი ისევე როგორც ყველა სიმპათიური ქალი იმით ხასიათდება, რომ ასაკს ვერ გამოიცნობ. იმიტომ რომ მაგალითად თუ ავთვლით იქიდან როდის შეიქმნა სრულად, ასე ვთქვათ, აგრარული უნივერსიტეტის საფუძველი, მაშინ ეს არის 1919 წელი, როდესაც მაშინ სახელმწიფო უნივერსიტეტი არ ყო, მაგრამ უნივერსიტეტში ერთადერთში და მაშინ განუმერებელში შეიქმნა საბუნებისმეტყველო ფაკულტეტი, რაც მერე გახდა საფუძველი უკვე და ასე თუ შევხედავთ თქვენ შეიძლება ესე იგი მიასე გამოშვებასთან ძალიან ახლოს ხართ, ან სადღაც 80 რაღაცა ხართ. შემდეგი თარიღი ესეთი ღირსშესანიშნავი არის 1929 წელი, როდესაც ეს ფაკულტეტი ცალკე ინსტიტუტად გამოიყო და შემდეგ უკვე საფუძველი გახდა სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტის, რომელსაც ვეტერინარიის ინსტიტუტი უერთდებოდა და შორდებოდა, ასე ვთქვათ, ალბათ ცეკას დივნების ცვლილებასთან ერთად. ასე რომ ამ თვალსაზრისით თქვენ შეიძლება იყოთ, ასე ვთქვათ, სადღაც 80-ზე გამოშვება, ნუ ერთია, რომ როგორც ცალკე ინსტიტუტ ჩვენ შეგვიძლია, უბრალოდ უმაღლეს დაწესებულებას ჩვენ შეგვიძლია 2019 წელს ვიზეიმოთ 90 წლის თავი და 100 წლის თავიც შორს არ არის. მეორე სკვრი მესამე თარიღი არის, ასე ვთქვათ, 2011 წელი, როდესაც აგრარული უნივერსიტეტი გახდა ცოდნის ფონდის ნაწილი, მისი შემადგენელი ნაწილი და რის შემდეგაც მოხდა ძალიან ბევრი რეფორმა, რამაც იქამდე მიგვიყვანა, რომ წელს, როდესაც ჩვენ მივიღეთ პირველ კურსელები, თქვენი უკვე ყოფილი კოლეგები, თქვენი კოლეგები აღარ არიან, აღმოჩნდა, რომ აბიტურიენტთა საშუალო ქულის მიხედვით აგრარული უნივერსიტეტი არის მეორე საქართველოში და ჯობნის ისეთ უნივერსიტეტებს, ანუ მათ შორის დიდ სამეულსაც, ასე ვთქვათ, ჯობნის და ჩვენ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ აქ კამპუსში, ასე ვთქვათ, დიდი წყვილი. იქნება დიდი წყვილი და იქნება კიდე დიდი სამეული, რომელსაც დიდი წყვილი ყოველთვის აჯობებს. ამიტომ თქვენთვის ესეთი მნიშვნელოვანი დღე არის ამ, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე თქვენი ცხოვრების და
მე მინდა რომ გისურვოთ რომ ეს მნიშვნელოვანი დღე დარჩენილი იყოს, მაგრამ ბევრი ასეთი დღე გქონოდეთ, როდესაც თქვენ იგრძნობთ რომ რაღაცა გააკეთეთ, რაღაცა შექმნით და რაღაცით შეგიძლიათ იამაყოთ და მინდა რომ ბევრი ასეთი დღე გქონდეს და ჩვენთან ერთად თუ იზეიმებთ ამ დღეებს, ამის ასე ვთქვათ, ეს ჩვენთვის და უნივერსიტეტისთვის ძალიან დიდი პატივი იქნება. Მე მინდა ყველას პერსონალურად მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ყველა ცალკე ინდივიდი ბრძანდებით და ყველას გაქვთ თქვენი ასე ვთქვათ აშკარად გამოკვეთილი უნარი, ნიჭი და გისურვოთ წარმატება, მაგრამ თქვენთან ერთად მადლობა მინდა გადაუხადო თქვენს პედაგოგებს, თქვენს პროფესორებს, რომელთა გარეშეც ეს წარმატება შეუძლებელი იქნებოდა და ასე ვთქვათ, განსაკუთრებით მინდა ასევე მადლობა გადაუხადო თქვენი ოჯახის წევრებს და ახლობლებს, რომლებიც დღეს აქ დარბაზში არიან, იმიტომ რომ მათი მხარდაჭერის გარეშე ბევრი რამ შეუძლებელი იქნებოდა. Კიდევ ერთი საინტერესო მე მგონი ფაქტი მინდა აღნიშნო, რომ დღეს ეკრება, მიუხედავად იმისა, რომ აგრარული უნივერსიტეტი დიდი ტრადიციების უნივერსიტეტია, ერთ ტრადიციას კიდევ ეკრება ასე ვთქვათ, საფუძველი, რომ კურსდამთავრებულები შეძლებენ ასე ვთქვათ, თავისი სახელობითი ფირფიტების დატოვებას საკუთარი უნივერსიტეტის ალმა მატერის კედლებზე და ეს სახელები მუდმივად იქნება ამ უნივერსიტეტში, სანამ ეს უნივერსიტეტი იარსებებს და ნუ მინდა დაგპირდეთ, რომ ძალიან დიდხანს იარსებებს. Და ყოველთვის ისეთი იქნება, რომ თქვენ აშკარად შეძლოთ, რომ იამაყოთ იმ უმაღლესი დაწესებულებით, რომელთა კურსდამთავრებულის თქვენ ბრძანდებით. Კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ და აი ამ კონტექსტში ასე ვთქვათ, თქვენ იცით, რომ ყოველთვის ესეთ ცერემონიალზე ტრადიციულად არსებობს მოწვეული სპიკერი, რომელიც ასე ვთქვათ, მოგმართავს, როგორც წესი ეს უნდა იყოს წარმატებული ადამიანი, რომელსაც აქვს უფლება რომ თქვენ ასე ვთქვათ გზა დაგილოცოთ დიდ ნაოსნობაში. ასეთად ჩვენ წელს შევარჩიეთ კახა კიკნაველიძე. Ager aris kakha kto senaze mobzandi tu sheileba romelis gakhlavt esegi agrauli universitetis 1994 tslis kursdamtavrebuli da akhlaki gakhlavt sakartveloshi kapitalizatsiis mikhedvit qolaze didi kompaniis khvarmeshleba statistika ara generaluri direktori anu sakartvelos bankis generaluri direktori ხო და ეხლა თქვენ ეხლა კახას მე არ მგონია რომ ესეთი ცერემონია ჩაუტარეს როცა დაამთავრა. ხო და უცერემონიოდ რა ქნა წარმოიდგინეთ. ეხლა თქვენ სადა გაქვთ თამასა დაყენებული, ეხლა ხო ხვდებით. ხო? ცხადია ყველა ასე ვთქვათ მენეჯერი არ გამოხვალს, მაგრამ თქვენ სფეროში სწორად ეს უნდა იყოს თქვენი თამასა. ეხლა სარგებლობ შევთქვით ერთია რომ ასე ვთქვათ აი ამ დაფის ასე ვთქვათ ტრადიცია დაიწყება იმით რომ კახას მივცემთ საშუალებას რომ საკუთარი ფირფიტა ამ ცერემონიის მერე დაიტანოს ასე ვთქვათ ამ დაფაზე, ეს ერთი და მეორე ჩვენი ესე იგი მდიდარი არქივი ესე იგი გადავათვალიერეთ და ესე იგი კახას მინდა გადავცე მისი სტუდენტის სააღრიცხვო ფურცელი. ისეო თქვენი ქაღალდები შენახულია და როცა საჭირო იქნება ამოვიღებთ არქივიდან. ეს არის ასე ვთქვათ კახას სკოლის დახასიათება, რომელიც მან წარადგინა უმაღლეს სასწავლებელში აბარებ და მაშინ ესე იყო სხვანაირად არ შეიძლებოდა. ამას აქვს ძალიან პრომინენტული ქალბატონის ესე იგი ტატულია მარგველაშვილის ხელმოწერა. ანუ შესაბამისად 53 სკოლა დაამთავრდა. Ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ წელს რო ნახეთ
პირველ კურსზე, რომელი სკოლიდან იყო, ანუ რომელმა საშუალო სკოლა მოგვაწოდა ყველაზე მეტი პირველ კურსელი, აღმოჩნდა 53 სკოლაა ყველაზე მეტი. Gwindoda სახალხო უნივერსიტეტი და გამოგვივიდა ვერავაკის ისე ხუმრობდი. Da, ესე იგი, კიდე ერთი რაღაც, ესე იგი, კახას ჰქონდა ჩაბარებული, ესე იგი, სკოლის ატესტატი, რომელიც 18 რამდენი წელია, 28 წელია, აქ ინახებოდა და ეხა უბრუნებ. ნიშნებში არ ჩაგვიხედია. Ალბათ ღირდა ჩახედვა, მაგრამ რა ვიცი, უბრალოდ არ გავიკეთებია. Და ეს არის ის, ასე ვთქვათ, სახელობითი ფირფიტა, რომელიც ყველა თქვენთაგან ექნება და ეს არის კახას ფირფიტა, რომელსაც მე ასე ვთქვათ, შევძლებთ. Მივამაგროთ, ასე ვთქვათ. უკვდაუყოთ, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტის კედლებში. Ასე რომ, კიდევ ერთხელ გილოცავთ, მადლობას გიხდით იმისათვის, იმ 4 წლისთვის და ცოტა მეტისთვისაც, ზოგიერთ შემთხვევაში, რომელიც ჩვენ ერთად გავატარეთ. გილოცავთ და ეხლა კახავს თხოვ ტრიბუნასთან, რომ მოგმართოთ. მადლობა. Დიდი მადლობა, ბატო, ამ წარდგენისთვის და ამ სასიამოვნო სურპრიზისთვის, საჩუქრებისთვის, ჩემთვის მართლა ძალიან მოულოდნელი იყო, რომ დღეს ჩემი სკოლის ატესტატის ორიგინალს დავიბრუნებდი. მოგესალმებით ყველას, მივესალმები პროფესორ მასწავლებლებს, ლექტორებს, ოჯახის წევრებს და რა თქმა უნდა 2017 წლის კურსდამთავრებულებს. Ჩემთვის დიდი პატივია დღეს აქ ყოფნა და ამ აუდიტორიაში სიტყვით გამოსვლა. Მე დავიწყებდი ბატონი კახა ბენდუკიძით. კახას მე 1997 წლიდან ვიცნობდი მოსკოვიდან და ძალიან ბევრი კარგი მოგონება მაქვს, ანუ კახასთან ერთად. Და ამ მოგონებებში იყო ორი თხოვნა. Პირველი თხოვნა იყო 2004 წელს მოსკოვში, როდესაც კახამ დაგვიბარა 5 ქართველი და გვითხრა, რომ მე თბილისში მივდივარო, გადავდივარო და საქართველოსთვის უნდა ვიზრუნოთო და რომელი წამოხვალ ჩემთან ერთათო. Და ამ 5 ქართველში ყველა დაბნეული უყურებდით და სამწუხაროდ ვერც ერთმა, ანუ ვერ გადავდგით ის ნაბიჯი კარიერაში, რომ ამ დროს კახას თან ერთად საქართველოში დაბრუნებულიყავით. მეორე თხოვნა იყო 2012 წელს, როდესაც უკვე კახა აგრარულ უნივერსიტეტს კურირებდა და იცოდა, რომ მე ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ვიყავი. მთხოვა, რომ ძალიან კარგი იქნებოდაო, თუ სტუდენტების წინაშე წარსდგებოდიო და სიტყვით გამოხვიდოდიო. მე მაშინ ლონდონში ვცხოვრობდი და სამწუხაროდ ვერ მოახერხე ჩამოსვლა და ისე გამოვიდა, რომ აი ჩვენი ურთიერთობის მანძილზე კახას ორი თხოვნა ჰქონდა და ვერც ერთი ვერ შეუსრულე და ამიტომ დიდი მადლობა ვატოს, რომ დღეს საშუალება მომეცა, რომ აი ამ ტრიბუნიდან უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის და კურსდამთავრებულებისთვის მიმემართა. თითქმის 24 წელი გავიდა, რაც მე საქართველოს აგრარული უნივერსიტეტი დავამთავრე და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მოგონება მაკავშირებს. Ანუ სწავლის პროცესი, მეგობრები, მახსოვს პრაქტიკა და რთველი დიღმის მეურნეობაში, ასევე მახსოვს, ანუ კალათბურთის თამაში და შემდეგ სალობიეში, მცხეთაში წასვლა მოგების აღსანიშნავად. Ასევე მახსოვს, როგორ გავდიოდი დიღმის ტრასას ფეხით, იმიტომ რომ 90-იანი წლების დასაწყისში ტრანსპორტი არ ამოდიოდა აქა და მაშინ მივდიოდი ფეხით და ფიქრობდი, რომ აი მე რო დავამთავრებ აგრარულ უნივერსიტეტს და მანქანით გამოვილი, აუცილებლად გავუჩერებ სტუდენტებს და წავიყვან ჩემთან ერთად თქო. სამწუხაროდ არ მახსოვს commencement speech. აი იმიტომ რომ არც მახსოვს იყო თუ არა და თუ იყო, არ მახსოვს რა ითქვა ამ speech-ზე. Და სიმართლე გითხრათ, თუ ჩემი გამოსვლაც დასამახსოვრებელი არ გამოდგა, გპირდებით, რომ
Vedeți, bocle droși ceaveti, da, beuri droarți agartuat, me ucanascneli barieri uart, cu însada diplome pșoris. Me minda mimartă, cu zdartare bulebs, da, usuroț armateba. Me arvițo discotașoris, cahas și sami puncti, stavlaș roma, da, tavisu pleba, da, me modio di dresta, vidzahtiro, aici armatebis recepti, da, ce vidz armatebis recepti, aris acmaud marti vida primitiuli. Es aris Staula, Shroma, da dagrove bis cultura. Staula, tkuen tu pikrop trot, tkuen ganat leba daam taure zalian stebit. Ganat lebis ahali etapi itreba, tkuen schorebașida, gisureb srap fas, sodni sadmi, ahali mimartul lebe bisadmi, condet interesidat snobis mokware oba. Განათლების გარეშე წარმოუდგენელია დღეს რაიმეს მიღწევა, როდესაც ანუ გლობალიზაცია და კონკურენცია ფაქტიურად გლობალურ მასშტაბებშია, ანუ ტექნოლოგიური რევოლუციის პირობებში დღეს წარმოუდგენელია, რომ ადამიანმა რამეს მიაღწიოს განათლების გარეშე. Მინდა ერთი ისტორია გავიხსენო, როდესაც Cineci viqavi da samtomopovebis kompania adgilobriv administratsiastan gadioda diskusias da administratsia azalebda ro minimum amdeni adamiani unda daasakmo amdeni adamiani unda iqvano samsakhurshi da es diskusia ise gagzelda da ise absurdchi gadaizarda ro kompaniis khemzghvanelma tkva ro tu dasakmeba saqiro da tu dasakmeba chveni ertad-erti mizani modi mashin ekskavatorebs tsaviqvat da კოვზები დაორიგოთ ხალხს და ისე დაიწყოთ მოპოვებაო. Ეს მაგალითი იმიტომ მოიყვანე, რომ დაახლოებით მსგავსი სიტუაცია დღეს საქართველოს სოფლის მეურნეობაში. სექტორში, რომელშიც 59%-ია დასაქმებული და ეკონომიკის მხოლოდ 9%-ს ქმნის. შედარებისთვის ამერიკაში მოსახლეობის მხოლოდ 2%-ია დასაქმებული სოფლის მეურნეობაში და ეს ქვეყანა სოფლის მეურნეობის დარგში ექსპორტიორია. Ანუ ეს 2% არა მარტო დანარჩენ 98%-ს აკმაყოფილებს სოფლის მეურნეობის პროდუქტებით, არამედ კიდევაც გააქვთ ქვეყნის გარეთ პროდუქტები. Საქართველოს სოფლის მეურნეობის დარგში პროდუქტებს გაზდის უზარმაზარი პოტენციალია და ეს თქვენი თავების გასაკეთებელია და ამას განათლების გარეშე ამის გაკეთება წარმოუდგენელია. Ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ყველა მადლიერი უნდა ვიყოთ კახა ბენდუკიძის და მისი დამსახურებაა, რომ ამ უნივერსიტეტში დღეს აი ესეთი დონის სწავლება მიდის და ანუ მე ვერ შევადარებ, ანუ რა იყო 20 თუ 10 წლის წინ და ანუ პირადად მე ვხდი მადლობას კახას ამ უნივერსიტეტის აღორძინებაში. Მეორე მომენტი, რაზეც მოკლედ გავჩერდები, ანუ შრომა, ესეც ალბათ ცალსახაა, რომ მას შემდეგ, რაც ვისწავლით, როგორ უნდა ვიმუშაოთ და პროდუქტიულები როგორ უნდა ვიყოთ, იწყება მუშაობის პროცესი და შრომის გარეშე წარმოუდგენელია ღირებულების შექმნა. Მინდა ვთქვა, რომ ანუ ჩემი გამოცდილებით დასავლეთში გაცილებით უფრო მეც მუშაობენ. Ანუ მე მახსოვს ბევრი გათენებული ღამეები და ანუ როვადარებ საქართველოში მუშაობის რეჟიმს და ცხოვრების ტემპს. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო, რომ ჩვენ კონკურენტუნარიანები გავხდეთ დასავლეთის სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. Მე ბევრს არ გავაგრძელებ, ამ პუნქტზე ვიტყოდი მესამე პუნქტს, რომელიც არის დაზოგვის კულტურა. Ეს არის ქართველების კიდევ ერთი სუსტი წერტილი და ალბათ ნაწილობრივ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ინფლაციის შედეგია. Მაგრამ მე მინდა გთხოვოთ და გისურვოთ, რომ დაიწყოთ დაგროვება სამუშაოს დაწყების პირველი დღიდან. Ანუ თუნდაც ძალიან პატარა თანხა, თუნდაც 10 ლარი რო გადადოთ თვეში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი იქნება შემდგომ თქვენს მომავალში. დამერწმუნეთ, რომ დღეს გადადებული თანხა 10-ჯერ უფრო ძვირფასია, ვიდრე ბავშვად 50 წლის ან 60 წლის ასაკში დაგროვების დაწყება. ამერიკაში, ანუ დასავლეთში არის ესეთი ტერმინი power of compounding,
რაც ნიშნავს, რომ აი რთული პროცენტის ძალა, რომელიც ფაქტიურად აი ამ დაგროვების და ღირებულების შექმნას იწვევს. Ანუ ჩვენ თუ ვისწავლეთ, ვისწავლეთ პროდუქტიული შრომა, ვიშრომეთ და ვისწავლეთ დაგროვების კულტურა, მე მგონი ეს სამი ფაქტორი, ანუ ძალიან მარტივად შეიძლება ითქვას, რომ წარმატების საწინდარია. Თუმცა თუმცა მიუხედავად ამ პრიმიტიულობისა, წარმატების მიღწევა მაინც ანუ ყველას არ გამოდის და საკმაოდ რთულია და აქ უკვე მე რამოდენიმე მომენტზე გავამახვილებდი ყურადღებას. Პირველი არის მიზანმიმართულობა, ანუ რაც არ უნდა სირთულეები შეგხვდეთ, მე ვფიქრობ, რომ თუ მიზანს დაისახავთ და იშრომებთ ამ მიზნის მისაღწევად, ამ მიზანს მიაღწევთ. Მე მახსოვს, რომ პირველად სხვათაშორის როგორც სასოფლო კურსს დამთავრებული, აგრარული უნივერსიტეტის კურსს დამთავრებული წავედი ამერიკაში. პირველი საგანი ჩემთვის იყო ბიზნესის სამართალი და როდესაც 800 გვერდიანი წიგნი გადმომცეს და მითხრეს, რომ აი ხვალ 40 გვერდი უნდა წაიკითხო, მე დავჯექი და ლექსიკონთან ერთად, ანუ მაშინ ჩემი ინგლისური ისეთ დონეზე არ იყო, 5 საათის სწავლების შემდეგ დავხედე და მე7 გვერდზე ვიყავი. Და ამის შემდეგ ანუ საკმაოდ დამთრგუნველი იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ანუ ყოველდღიური მუშაობის შემდეგ, როდესაც აი ამ საგანში მე A მივიღე ან 5-იანი მივიღე, მაშინ ჩავთვალე, რომ თუ გაქვს მიზანი და მიზანმიმართულობა, მაშინ ბევრი რამის მიღწევა შეიძლება. მეორე მაგალითი ჩემი ცხოვრებიდან არის, როდესაც მოსკოვში მუშაობდი და მეტალურგიის სექტორს ფარავდი და მაშინ ჩვენი ნავთობის და გაზის ფინანსისტი წავიდა სამსახურიდან, ბევრი ეძება ბანკმა და ბოლოს მე მითხრა, რომ კახა, შენ დაიწყე ნავთობის და გაზის დაფარვა. Მაშინ მე ამ სექტორში საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა რა ხდებოდა. როდესაც კონკურენცია ბაზარზე იყო ძალიან დიდი, ნავთობი და გაზი რუსეთის ბაზრის, ანუ კაპიტალის ბაზრის 80% შეადგენდა და ჩემი კონკურენტები იყვნენ გეოლოგები, რომლებსაც 10 წელზე მეტი გამოცდილება ჰქონდათ სექტორში. და როდესაც 3 წლის შემდეგ მე ნავთობის და გაზის საუკეთესო ფინანსისტად დამასახელეს, მაშინაც მივხვდი, რომ შეუძლებელი არაფერია, თუ დაისახავ მიზანს და ბევრს იმუშავებ. ეს კი შეუძლებელია, თუ არ გიყვარს თქვენი საქმე. მე ვფიქრობ, რომ საქმის სიყვარულის გარეშე წარმოუდგენელია იმ რაოდენობის დროის და საათებში ინვესტიცია, რაც ჭირდება პროფესიონალს, რომ დღევანდელ პროფესიონალს, რომ კონკურენტული იყოს. მე გვისურვებდეთ, რომ ეძებოთ და მოძებნოთ ენთუზიაზმის წყარო თქვენ საქმეში. აქ კიდე ერთ მაგალითს მოვიტან, როდესაც აი მე ფინანსისტი ვიყავი, მაშინ ჩემი ენთუზიაზმის წყარო იყო, რომ რეკომენდაციას რო შევცვლიდით, დავშვათ, იყიდეთ ლუკოილის აქციები და ამ დროს ბაზარს რო ექნებოდა რეაქცია და ლუკოილის ფასი გაიზრდებოდა რამოდენიმე ასეული მილიონი დოლარით. ანუ იყო ასეულობით ინვესტორი, რომელიც შენი ჯეროდა, შენი რეკომენდაციის ჯეროდა და მის საფუძველზე საინვესტიციო გადაწყვეტილებას იღებდა. მე ვფიქრობდი, რომ ეს იყო დაუშვათ ჩემი მაშინდელი დროის საქმის, ანუ fulfillment, ანუ ენთუზიაზმის წყარო, ასე ვთქვათ. არ შეგეშინდეთ წარუმატებლობისთვის, გძიაროდეთ თქვენი თავის შესაძლებლობების, არ შეგეშინდეთ ახალი ინიციატივების წამოწყების და გამოცდის თქვენი თავის, თუ რა შეგიძლიათ. თქვენს წინ ძალიან გრძელი გზა არის და მე ვფიქრობ, რომ იქნება პერიოდები, სადაც აბსოლუტურად ცალსახა იქნება გზის გასაყარზე, რომელი მიმართულებით უნდა წახვიდეთ, თუმცა იქნება ის მომენტები, რომლებიც გაურკვევლობით იქნება სავსე. მე მახსოვს, რომ მოსკოვში უკვე შემდგარი კარიერა მქონდა ფინანსისტის, როდესაც საქართველოსა და რუსეთ შორის ურთიერთობა ისე გაფუჭდა, რომ გვითხრეს, რომ საქართველოს მოქალაქეებს აღარ უგრძელებთ ვიზასო. და ჩემი ვიზა 10 დღეში იწურებოდა. ფაქტიურად 10 დღეში
ჩავალა კი ყველაფერი გავყიდე მანქანა, ანუ 10 წლის ცხოვრება ბოსკოში დაფთავრდა 10 დღიანი შეტყობინებით, წინასწარი შეტყობინებით და გადავედი ლონდონში ფაქტიურად აბსოლუტურად გაურკვეველ სიტუაციაში და მომიხდა თავიდან დაწყება ჩემი პროფესიული კარიერის. მიუხედავად ამისა, ანუ თვით დაჯერებული, მე ერთი წუთით არ მეპარებოდა ეჭვი, რო იმ უცხო ქალაქშიც, ანუ ჩემი შესაძლებლობებით, მე ანუ ჩემ თავს მივახწევდი და ანუ თვით რეალიზებას, ანუ ჩემი პროფესიული კუთხით გამისტიდი. გისურვებ წარმატებით გავლას იმ გზის და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს შემართებით და მიზანმიმართულებით თქვენ ცხოვრებაში ყველა დაბრკოლებას გადალახავთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. გადადიოდ დიპლომების გადაცემის საზეიმო ცერემონიაზე. სცენაზე ვთხოვ აგრარულ და საბუნებისმეტყველო სკოლის დეკანს თეო ურუშაძეს. მოგესალმებით ყველას. ეს ახალი არ არის, რომ მე ამ დღისთვის მთელი წელი ვემზადები. მე ძალიან მიყვარს სამი დღესასწაული, დღევანდელი დღე, დიპლომების გადაცემის ცერემონიალი, ახალი წელი, რომელიც ძალიან მალე იქნება და სიმბოლურია, რომ ეხა მალე იქნება და ჩემი დაბადების დღესიც მალეა იანვარში. ეხა ვისმენდი სიტყვებს და რაღაც ძალიან ემოციურ ნოტაზე გადავედი. აი ბატონმა კახამ რას თქვა, მეც ეს უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული, მაგრამ როგორც ბატონმა ბატონ თქვა, ვერ გაიგებ აქ ვიროდის ჩააბარა, რომ ვიდის დაამთავრა, მეც არ გეტყვით წლებს, რამოდენიმე წლის წინ. და ამას წინათ, მადლობთ, ამას წინათ. მე პირადად, როგორ გითხრათ, ჩემთვის ეს უნივერსიტეტი სახლია. ვგიჟდები მე ამ უნივერსიტეტზე, მთელი ცხოვრება მაქვს დაკავშირებული და მე ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რო თქვენ ხედავთ. ესეთ ლაღებს, ესეთ ჭკვიანებს, ესეთ თავისუფლებს. მე ამისთვის განსაკუთრებულ მადლობას უხდი ბატონ კახას. ბატონმა კახამ შეძლო წარმოუდგენელი რამ. აი როგორ გითხრათ, წარმოუდგენელი. მე ხო გითხარით, სულ ახლა ხან რო დავამთავრე ეს უნივერსიტეტი, არასდროს არ მოვცილები ვალაქაურობას. სულ რაღაცა ბმა მქონდა, ან ლექცია მქონდა, ან ლაბორატორია. 2011 წელს, როდესაც მე შევხვდი ბატონ კახას და ჩვენ ვისაუბრეთ მის სამომავლო გეგმებზე, და მაინც ისეთი ანთებული თვალებით მითხრა: „თეო, დამიჯერეთ, წამოდით, თქვენ იქნებით ამ აგრონომაშინ აგრონომიული ფაკულტეტის დეკანი და ჩვენ წარმოუდგენელს შევძლებთ.“ მაშინ მინდა გითხრათ, რომ 37 ადგილზე იყო ჩვენი უნივერსიტეტი. Ну, მიღებაზე ყავდა 6 სტუდენტი. წარმოუდგენელი ამბავი იყო, რომ დღეს რაც ხდება, ეს რეალი არის მხოლოდ კონცეფციის ძალიან პატარა ნაწილი. ჩემთვის ვიფიქრე, რომ აი თან გულწრფელად მინდა გითხრათ, ძალიან მეშინოდა ბატონი კახასი ეს თავიდან ძალიან. დავიძაბე, ფიქრობ რა გავაკეთო. მოვედი სახში და ჩემი შვილები, ტყუპები მაშინ იყვნენ 14 წლის და ვეუბნები, რომ ეს მეთქი, ნერვიულობ ხა და ვამბობ, აი ბატონმა კახამ ესე მითხრა და გიორგი დაფიქრდა და მეუბნება: „თეო, ამ გამოწვევაზე უარი არ თქვა. ესეთი რაღაცა არ მეორდება. მე მადლობელი ვარ ჩემი ცხოვრების, რომ ეს გამოწვევა მივიღე და განსაკუთრებით ბატონი კახასი, რომ მენდო. მე ასევე დიდ მადლობას გიხდით თქვენ, რომ ჩვენ გვენდეთ და მოხვედით ჩვენთან. და ხართ ესეთი ლაღები და წარმატებულები. მე განსაკუთრებულ მადლობას ვეუბნები ჩვენ პროფესორებს, რომელმაც ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ თქვენ იყოთ ესეთი კარგები და წარმატებულები. ჩვენ პროგრამის ხელმძღვანელებს, რომლებიც მუხჩაუხრელად შრომობენ და მუშაობენ. ჩვენს ადმინისტრაციას, რომელიც ყოველ დღე იმაზე ფიქრობს, როგორ წახვიდეთ თქვენ წინ, როგორ უფრო კარგები იყოთ, როგორ უფრო ლაღები იყოთ. ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი შრომის შედეგი, რამაც თქვენ მოგცათ ცოდნა და რის გამოც თქვენ ხართ თავისუფლები. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ამ ჩვენი სახლიდან მიდიხართ, მაგრამ აქ რჩებით. თქვენ ეს სითფო მიგაქვთ და დაურიგებთ კიდე ბევრ ადამიანს. ყველანი ძალიან მიყვარხართ, ყველას მთელი გულით გისურვებ წარმატებებს და მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ დღეს ჩვენ ყავს ქიმიის და ბიოლოგიის პროგრამის პირველი გამოშვება. ესეც ბატონი კახას დროს შექმნილი პროგრამაა და დღეს პირველი მერცხლები გვეყოლებიან. ასე რომ დავიწყოთ ახლა დაჯილდოების ცერემონიალი, ჩვენ პროგრამის ხელმძღვანელებს თხოვ გვერდი დამიმშვენონ. სწორედ ბიოლოგიით და ქიმიით დავიწყებთ.
biologit, ki betono, davitsqebt Ekaterine Buchukus tkhot senas. Diana Gabruashvili. Maria Musaridze. Tengiz Nozadze. Ana Kurdadze. Ana Kurdadze aris qvelaze magalkuliani biologi am gamoshobashi. Mas gadaetsema specialuri sertifikati da tsignebi Kakha Bendukhidzis shesakheb da qvela magalkulian students gadaetsema es tsachukhrebi. Diplomeți gădăcemt chimii sabac al Europrogramis. Cursăm taure buleps. Chimii sabac al Europrogramis. Zic, elaze, magal culiani, cursăm taure buleps, baciuc, șașic, adzer, omili, sapati, omili, zic, am adresa argahla, am adresa cine este argahla, ați cadep. Senaze, tot, David Tediashvili. Zviat Kacharavas. Gheorghi Tsiklaurs. Da Sofio Japarashvili. Diplomeți gădăcept, mevina xheba, mevinobi sabak alavro programist. Kursdam tavrebulebs. Torniki Asanidze. Otar Bibileishvili. Tamar Bikashvili. Mariam Gagoshidze. Salome Gogashvili. David Iselidze. Kakha Kvakhadze. Levan Kutalia. Ketevan Lomitashvili.
Ერეკლე მარტიაშვილი. Ერეკლე არის ყველაზე მაღალქულიანი კურსდამთავრებული. Am gămoșebis pe mine că am învățat bici să bacalaureu programis. Givi Muradashvili. Givi Museliani. Leon Pacikashvili. Gheorghi Sopromadze. Zviad Utarashvili. Ketevan Peikrishvili. Salome Kamushadze. David Kobalia. Alexandra Chochoshvili. Levan Tsiklauri. Vaja Chabukiani. Diplom, diplom. Tamar Khvedelidze. Georgi Jmukhadze. Diplomeps gadavcemt veterinaria sabakaloro programis kursdamtavrebulebs. Mikhail Samkurashvili. Giga Akopashvili. Giga aris qvelaze magalkhuliani kursdamtavrebuli veterinaria metsxveleobis sabakaloro programis. Diplomeps gadavcemt კვების ტექნოლოგიების საბაკალავრო პროგრამის კურსდამთავრებულებს. Ყველაზე მაღალქულიანი ამ საბაკალავრო პროგრამაზე არის მერი გაბელაია, რომელიც სამწუხაროდ ვერ გვესწრება საპატიო მიზეზების გამო. ეთერ არავიაშვილს ხოთ სცენაზე. Თამარ აფციაური. Salome Gigashvili. Tamar Glurjidze. Anna Grdzelishvili.
Gheorghi Zalishvili. Rusudan Turmanidze. Maga Kuitsiani. Sofiko Kurtanidze. Nino Lurtsmanashvili. Megi Magradze. Rusudan Maciarashvili. Nino Mrelashvili. Marine Pangratiani. Natia Simonishvili. Vaja Ungiadze. Tamar Pureliani. Mihail Chengeli. Salome Tsereteli. Ani Tsiklauri. Gogola Chigladze. Anna Japaridze. Nato Jimsheleishvili. Jimsheleishvili. Maia Jimshitashvili. Diplomul este gătit agronomii sa bacalaureu programis curs dam teore buleps. Levan Kalaidjishvili. Levan Iari am sa bacalaureu programis cu elaze magal kuliani curs dam teore bule. Mirian Nahutsrishvili. Foto tu șeizlevam.
Gheorghe Kvaratskhelia. Mariam Nicoloziani. Mesame zolden da itsqit. Diplomebs gadaotsebt satqeo sakmis sabakalavro programis kursdamtavrebulebs. Avoyani Elizaveta. Sofia Gogi Bedashvili. Beka Lomidze. Nino Maisuradze. Nino Gahlot, Satheo, Sabakaloro, programist, Pelaze, Maral Kulianic, Urzan Taurebu. Natalia Chheidze. Didi madloba. Diplomebs gadaotsemt ukve inženerii sabakalavro inženerii skolis kursdamtavrebuleb senaze vtkhot dekans baton zaza metrevels. Mogesalmebit qvelas. Gilotsavt dgevandel dges pirlel rikshi kursdamtavrebulebs. Profesor მასწავლებლებს, დირექციას, ახლობლებს, ვინც აქ შედან ჩვენი კურსდამთავრებულების. Ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა, დღეს თქვენ მიიღეთ ნაწილმა და მიიღებთ საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტის დიპლომს და შესაბამისად ცოდნას მიიღეთ უკვე. მე ძალიან კმაყოფილი და გახარებული ვარ იმითი, რომ ყველა ჩვენი კურსდამთავრებულები ფაქტიურად არა, ყველა არიან უკვე დასაქმებულები. Და საკმაოდ წარმატებით დასაქმებულები, რა ძალიან მნიშვნელოვანია. Საკმაო რაოდენობამ ბერმა მათგანმა უკვე ჩააბარა ჩვენთან მაგისტრატურაში, რაც ასევე ძალიან კარგია ცოდნის გასაღრმავებლად. Არიან განსაკუთრებულად წარმატებული კურსდამთავრებულები და მინდა რომ მაინც აღნიშნო აი სწორედ ორი მათგანი რამოდენიმე დღის წინ დაბრუნდნენ Germaniidan Julichis Kulevitsentshi ertitvis ganlobashi iseni ეწეოდნენ კვლევით საქმიანობას, რომელიც ჩვენი ასე ვთქვათ დეპარტამენტის თემატიკით არის გათვალისწინებული. Იცოდეთ ერთი რამე, რომ რეალურად დღევანდელი დღე თქვენი წარმატებული დამთავრება უნივერსიტეტისა არის დასაწყისი ბევრი წარმატებების, რომლებიც მომავალში გელით და ერთი რამე ცხადია. Ეჯვე არ გებარებათ იმაში, რომ ჩვენ სულ ყველა აბსოლუტურად დირექცია, პროფესორები ვამაყობთ წარმატებული კურსდამთავრებულებით. Ძალიან მინდა, რომ ყველანი იყოთ წარმატებულები და მოგცეთ ჩვენც აი ამ სიამაყის საშუალება. Გილოცავთ კიდევ ერთხელ. Მიმართულების ხელმძღვანელებს ხო ბატონი აგაგი ფაღავა ელექტრო და კომპიუტერული ინჟინერიის მიმართულება. Mașasem,
electro და კომპიუტერული ინჟინერის საბაკალავრო პროგრამის კურსდამთავრებულებით დავიწყებ გავაგრძელებ დიპლომების გადაცემის ცერემონიას. გიორგი არსენიშვილი. Mikhail Gagoshidze. Mikhail არის ყველაზე მაღალქულიანი კურსდამთავრებული ელექტრო და კომპიუტერული ინჟინერის საბაკალავრო სკოლის ლეონიდ გამოშვებაში. Შაუა კაპანაძე. David Korzaia. Ana Levashvili. Erekle Lejava. Levan Makrachidze. Erekle Matiashvili. Bekha Georgioliani. Genadi Terterovi. Levan Jamagidze. Mikhail Janiashvili. Გადავდივართ სამშენებლო ინჟინერის საბაკალავრო პროგრამის კურსდამთავრებულთან საქართველოზე. ყველაზე მაღალქულიანი ამ სკოლაში, ამ სპეციალობაზე არის ნანა ნონიაშვილი, რომელიც საპატიო მიზეზის გამო დღეს ვერ გვესწრება. მას ასე გიორგი ავალიშვილი. გუგა გურჯიშვილი. თემურ ფაღავა. Archil Kitiashvili. Დიდი მადლობა. დიპლომებს გადავცემთ აგრარული უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების სკოლის კურსდამთავრებულებს. სცენაზე ხო დეკანს ალექსანდრე რაქიაშვილს. მოგესალმებით. გილოცავთ, რომ დაავწერეთ უნივერსიტეტი ჩვენი. ჩვენ წელს პირველი გამოშვება გვაქვს ახალი პროგრამის, ახალი კონცენტრაციების. Da, დარწმუნებული ვარ, რომ ცოდნა, რომელიც თქვენ მიიღეთ, უნარები მარტო, არა მარტო სასტუმროს მართვის, ან წარმოების მართვის, ან აგრობიზნესში არ გამოგაგრება, თამედ უფრო ფართო გამოყენება ექნება ამ ცოდნას, მაგრამ ხშირად წარმატებას აფასებენ პოზიციიდან გამომდინარე. Მაგრამ ისტორიაში ბევრი ადამიანი იყო, ვისაც მაღალი თანამდებობა ჰქონდა, მაგრამ არაფერი კვალი არ დატოვა ისტორიაში. Და პირიქით, ბერმაში მოახდინა რევოლუცია, თუმცა არანაირი თანამდებობა არ ჰქონდა. Ამიტომ გისურვებთ, რომ თქვენი წარმატება შეფასდეს არა იმით, ვინ იქნებით რაღაც ფორმალურად, არამედ იმითაც, რას გააკეთებთ, რა შედეგს მიიღებთ და იმედია ამ
procesi mirebuli tsodna da unarebi gamogadgebat. Ase rom ise kidev ertha gisulio tsarmatebas da davitqo chven tseremoni. Mash ase gavagzleb diplomis gadatsemis tseremonias Theone Abuashvili. Ketevan Bibiluri. Medea Bikashvili. Irakli Gamakharia. Levan Gelashvili. Elena Gogiashvili. Vakhtang Goglidze. Shota Gubeishvili. Ana Durglishvili. Mariam Vachnadze. Lado Zoidze. Nicolas Tavamaishvili. Georgi Kalandarishvili. Tamar Karbevashvili. Tamar yaris qolaze magalpuliani qozantarebuli biznes skolashi tsels. Aina Kakhurishvili. Natia Kvirkvia. Tsotne Vabartkava. Manene Maisuradze. Ekaterine Makashvili. Akhaber Melikishvili. Anna Mikeladze. Roin Tserashvili. Ketevan Nanadze. Salome Odishvili. Ekaterina Ramishvili. Salome Sadzaglishvili. Eter Sudadze. Ketevan Ketibashvili. Elguja Kemoglidze. Gvantsa Gvedashvili. Temur Glonti. Iuri Chikhladze.
Mariam Chokoshvili. Leon Chatarashvili. Lasha Tsertsvadze. Teone Tsantsadze. Tamar Tsiskarishvili. Gheorghe Tsikubadze. Zurab Tsotskhavashvili. Soso Tsutskiridze. Levan Tsurtsumia. Gheorghe Jangueladze. David Chanelidze. Didi Maglobam. Gada diyor, samagistro programis kursdan tavrebulta da cildoğu bir seremoniye de gada sekme diplom eps. Teo Prout ise programda sabunemiş metrolos kolam. Agronomis mimar tuleba. Beria Diana. Diana mi specialo başı eri skolaz ve Maral Kuliani. Kursdan tavrebuni. Agrobioteknologiyaşi. Nino Glonti. Specialoba agronomia. Nino cbi specialoba șeri scolazi Maral Kuliani, kursdan tavrebuni. Natalia Harabadze. Maia Londaridze. Lado Basiladze, specialoba satqeo sakme. Kvebis produktebis tehnologiis samagistro programis kursdamtavrebulebi Tinatin Bortsvadze. Tamar Kvitsiani. Lasha Manzulashvili. Saba Meshi. Kristine Museliani. Tamar Revazishvili. Khatia Sichinova. Etet Kheshelashvili, romelits qvebis tehnologiis samagistro programis kursdamtavrebulebshi aris qvelaze maghalkuliani. Anna Tsoki Lauri. Ia Hachidze.
Marika Khachidze. მეცხოველეობის სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული გვანცა ბეჟანიშვილი. Ბატონო და ერთხელაც გთხოვთ სცენაზე საინჟინრო პროგრამის სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული უნდა დავაჯილდოვოთ დიპლომით. Საინჟინრო პროგრამის მაგისტრატურის კურსდამთავრებული ნიკა ხელაია. Სცენაზე ვთხოვ აგრარული უნივერსიტეტის დოქტორანტს, კურსდამთავრებულს თამარ თურმანიძეს. Სცენაზე ვთხოვ კურსდამთავრებულთა მეგობრებს, რომელიც მათთან ერთად სწავლობდნენ ამ პერიოდის განმავლობაში, რომ მათთან ერთად იზეიმონ ქუდების აღრის კულმინაციური ცერემონია. გთხოვთ ამობზადეთ სცენაზე. მაგი და უნდა შევწიოთ ნინო ბოდიში. ბოდიში. Მე გაგეცლებით თქვენ მოგროვდით. Sanam ქუდებს ავყრით, მინდა დაგიანონსოთ ფირფიტების გაგვრის ცერემონია, რომელიც ბატონმა ვატონ დასაწყისში თხრათ და ტრადიციული ტორტი და შამპანიური ფოიეს მეორე სართულზე. ეხლა გთხოვთ 10-დან 1-მდე უკუსლა თქვენვე დაითვალოთ და შეფერეკთან ერთად ავყოთ ქუდები. 10